საღამო მშვიდობისა ხალხო. საღამო მშვიდობის. როგორ ხართ? როგორ გიკითხოთ? რა ხდება თქვენსკენ? კარგი და ახალი მაზები ამ სიცხეში როგორ იქნებით, რა ვიცი. კიდე რა ამბავი მოხდა ხალხნო იმაში. აი ამასაც ვიყენებ. მე გავიგუდე, არ ვიცი რა. აი. ალოე ვერა. ალოესია. და ჩემი გოგოს გამოგზავნილი მაზი. სახისაა, ხო? ესეც სახისაა. ეგ უნივერსალურია. ხო, ეს ყველაფერს შეიძლება. ის მომერა მაზი. წავსვამ. ესა? ხო. ეს სხვანაირი მაზია. სხვათა შორის ცოტა ხელებს აუხეშებს. სხვანაირი მაზია, ის წაიცვი მეორე თუ გინდა. როგორ ხართ ხალხო, რა შვებთ? რა ხდება? როგორ ხართ ჩემო თმინებო და თმინებო? ვაიმე რა მაგრა ცხელა ხარ ხო უკვე აღარ შემიძლია. დაჟე მაზსაც ვეღარ ვისვამ უკვე ისე მაქვს ისა. ორგანიზმი და თბილია წყალი და ხო რა შევდგი და. წყლის იმას გაცივას ვერ ვასწრებთ იმდენ წყალს ავსვამთ ხალხო. რა ვიცი, თუ არ დამადნაზეთ, წავისვა. თუ არ დამადნაზეთ. ცოტა წაისვი დედი, ბევრი არ გინდა. წეღან ხალხო გავიპარსე წვერი. ხო და წავისვი ის. წვერის შემდგომი ის რო არის, რა ქვია. მაზი. გაიპარსე ხო უნდა წაისვა. და იმას აქნა რა ვაიმე გიორგი, მეთქი რას დავეჭე. დამადნა. გინდა? აღარა. ესე ბევრი იყო. აი ესე უნდა მივუშვი რომ იმას ვენტილიატორს და სახლიც გაშრა. სახეზე მოვიტანე ვენტილიატორი და იმას ავქენი, რა ქვია. გაშრა. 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 მე გაშრის გაშრა. თორე ესე მოდიოდა, აი. მანავე ამ წუთში გამოვედი აბაზანიდან ჩემო ხალხნო და ტკბილებო და თმილებო და გიორგიმ დამახვედრა ახალი ამბავი. თბილისში ჩავერთე ტელევიზორი და ეგ დამხვდა. რუსთაველი იმაზე იმაზე, რა ქვია, სადგურის მოედანთან რომელიღაცა ქუჩა არის ხსენეს. იქ ჩამოინგრა, რა ქვია. შენობა და ჯერჯერობით 6 ადამიანი. რა ვიცი, ჯერჯერობით 6 ადამიანია სავარაუდოდ და რა ვიცი. და წეღან ეხლა მე რო შემოვედი ხო, კაცი სეგონა ჩემი ცოლი გარდაიცვალაო, მოკვდაო და იქით გული მისდიოდა. იქით მიდიოდა ხალხნო, იწევდა იქით მაჩვენეთო და უცბად აქავარო დაიყვირა და მერე პოლიციელებმა აი აი აქ არის, აქ არისო. ხო. როგორი შეეხუტა ცოლს, ვაიმე დედა რას შეიძლება? რა ქენი დედი? რა ქენი? ნაკბენი მაქვს დამეწვა. ნაკბენზე, მოდი. მოდი, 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 მოდი. სადა გაგ აი. ობობა მიკმინა დღეს. კიდე? წეღანა იმაზე რომ ჩავედი ქათმებთან. კიდე ქათმებიც დასამწყნევი მაგარ დამავიწყდეს. არა, დასამწყნევია. დასამწყნევია ვაჭამე. წეღან. ხო და ეგრე, რა ვიცი, მე ხალხო რა წლები მოდის რა, მტვრევა და ლეწვა არ ყველგან რა არის რა. ის რა ჯანდაბა ახლა არ ჩავიწვი. რა არის? შარვა არის. რა ჭირს? ცაცხი. ხო ნახე. შეიძლება მაზი დაგეწვიდე. არა. აბა. ცაცხია რაღაც რა ვიცი. აბა. აი. არაფერი. ვაიმე ხალხო. აღარ შემიძლია. მაგრამ სადა გაქვს და არა გაქვს. მეც აქეთ არა მაქვს. აი ქვემოთ ხო არ არის, არ ვიცი სად არის. ძალიან მაგრა ვიგუდები. აი მე აღარ შემიძლია ხალხო. წადი აიღე მიდი, აი იქ იქნება სადმე.. ქვემოთ იქნება. ვენტილატორიც აღარ იშველის. უბრალოდ უნდა რომ არ იმას აქნა, რა ქვია, არ აყროლდი, სუნი არ აგივიდეს ჭუჭყის. თორე საერთოდ არანაირი ეფექტი არ აქვს. რეაქცია არა. რეაქცია ნული. სანამ აბაზანიდან გამოვყავ უკვე უფლიანი ხარ. ცხელა. ხო. უბრალოდ რო არ დაიბანო და ის სოფელი შეიჩრო და იმასგან ალბათ მოკვდები ადამიანი. აყროლდები. მაგივა სუნი. მარტო სუნზე კი არა, გიორგი. მოკვდები კი, მოკვდები გიორგი, რას ამბობ? რამე რო დამეწებება იმას ვერ ვიტან და. მოიმე რას ამბობ? რას ამბობ, ალბათ მიგეწებება, მომეწებოს ყველაფერი. მე ვერ არ შემიძლია ხალხნო რა არის ეს რომ დრო რა უბედურება არის. ახლა მე წყალი არ ცივი აი ნახევრად ცივი წყლით დავიბანე. ისეთი კარგი იყო, არც მომიშვია ის ცხელი წყალი. მე არა, ცხელი წყლით ვიბან თურმე მე ხალხო. ისეთი კარგი იყო. მე ვერ ვაკეთებ. გრილი. ცივი წყლით ვერ ვიბან. ცივი არ იყო ძალიან შვილო, გრილი იყო. არ რა მაინც არ შემიძლია. მე მზეზე დადგმული წყალითაც ვერ დავისხამ. ვერ ვისხამ მზეზე დადგმულ წყალსაც. არ შეიძლება თურმე მზეზე დადგმული წყლის დასხმა. ისეთი თბილია, რომ კანის სიმსივნეს იწვევს. ბაი ბაკიც აი საიდანაც მოდის ავზიდან ხო ისიც ცხელია. ცხელი არის, ხო? სანამ ტრუბებში გამოვა იქ აბაზანაში ხო ტრუბები ხო ცხელია, იქ ცხელი წამოვა ასე გონია ის არისო. გამართლობელიც არც ჩამირთვია ისე დავიბანე. ისე გემრიელად ვაიმე რა კაი იყო. აღარ მინდოდა ისე. არა. ჭურჭელი ხო მანდროდებს? გარეცხე რო ისა პატარა ისა რო არ დაესხვა ჭიანჭველა. რა ვიცი მე ერთ მეწვე იმას ჩადებ და საიდან მოგე. ჭიანჭველები მოგროვდებიან ხოლმე. იქ არ არის, რა ქვია, არ იყო ჭიანჭველა. იქამდე აი რო და იმას არ არის და მე რო ჩადებ ერთი კოზიც რო რა კოინას ჩადო გაურეცხელი, იუსად გარჩდებიან, საიდან მოდიან მე რო გავაკეთო. უბრალოდ იატაკზეც რო აი პურის ნამცეცი ეგდოს რა რაღაცა. უცბად მოგროვდებიან. ხო. საიდან მოდიან რა ვიცი. ხო, რა მინდოდა თქვა? ის არის რა ქვია, ჰუგოს გავხარ იმაში გაშლილ თმებში. ჰუგო ვინ არის? დაკარგულებში თუ გახსოვთ სერიალი რო იყო. თვითმფრინავი რო იმას ჩავარდება კუნძულში. ხო, ის ხო დაკარგულები რო არის, ხვეული თმები რო აქვს, ზუგანი კუტკუნა ბიჭი როა. ეგ ეგ არის ჰუგო. ჰუგო თუ უგო თუ რაღაცა ქვია. თმებში გავხარ. ხო. ახლა ბებერია. ჰუგო. აი გაშლილ თმებში იმას გავხარო. რა გუშველება ხალხო. ნუ არ ვიცი რა. რა ვიცი, მე ბევრს მამსგავსებენ ხოლმე მე და. ხან იმას ამსგავსებენ. ხან ჰუგო ვარ და ხან ხან კიდე ვინ არ? რა ვიცი. ჰუგო. მსახიობია. მსახიობი ეს სახელი არ ვიცი, სერიალში ეგრე ქვია. აიმე. რო? რა მოჩვენებასავით დადექი მადაში ქალო. გამიხეთქა გული, მეთქი ვინ გამოჯდა. იმ დღეს ამან გამიხეთქა გული კიდე. ვაიმე, არ შეიძლება რა, არ შეიძლება. აი ვენტილატორების ხმას გაიგონებთ ხალხო. გაიგონებთ ხალხო, იქაც არის და აქაც. ორი ვენტილატორია ჩართული. და ის აღარ არ შველის საერთოდ. მესამეც უნდა. ივანაც თუ შვილა რა ვიცი. ყველა მხარეს ვენტილატორი უნდა იყოს. იქაც, აქაც, აქაც. აქაც დაჟე ვენტილატორები უნდა იყოს. კეფაში მომიბერავს რას ამბობ, გაცივდები. ჰა? გაცივდები. აი კიდე ფირტოებს ათევს. მთელი ღამე ვენტილატორები გვაქვს ჩართული. დღე, ღამე. ესეც რო არ გვქონდეს გიორგი, ალბათ ვერც დავიძინებთ დედა. დავსხდებით გარეთ. ვერა. ვერ დავიძინებთ, ვერა. ფიზიკურად ვერ იზამ. ვერა, მოკვდები. ეს არის ჩართული და უფრში ვიღვიძებ ხოლმე მე დილას და. ეს რო არ ჩართო, აბა რას და ვერც დაიძინებ აბა. ის უნდა იმას ხო სველი ტილოები უნდა დაადო და რასა? რაღაცა. ის ხო არის წყალის ჩასასხმელი. 400 ლარი ღირს. რა აბა 400 ლარი ან იმას იყიდი აქ. 400 ლარი გქონდეს, ცოტა და რო გაქ, ცოტა დაამატე რაღა ვენტილატორი იყიდო, ის იყიდე რა ქვია. რა ქვია იმას? კონდიციონერი. კონდიციონერი. ის უფრო ეფექტურია. ხო, ის უფრო გაგაგე. შეიძლება ისიც აგრილებს გიორგი. წყალი უნდა ჩაასხა და იმას უშვებს რა ქვია, ორთქლს. ყინული გაყინული ცივი ორთქლი გამოაქვს. ხო, აი მერე ეგეც კარგი. ორთქლი გამოაქვს იმას. ვენტილატორს. ხო, იმას. კონდიციონერს. ხო და ეგ წყლიანებიც არის კონდიციონერი. ხო. რო ჰაერიც გაწმინდოს. სახლში. სხვათა შორის აუ კაი, კარგი ის არის. მე რას მიშლის რა? ისი დადებითი აქვს კონდიციონერს, იმიტომ რომ სიცხე არ არის სახლში. ეზოში კი გახვალ ახლა როგორღაც გახვალ და შემოხვალ. ხო, შემოხვალ ისევე. ხო, მაგრამ უბრალოდ აი სულ თქო აღარ არის რა. ღამეც ნორმალურად დაიძინებ. და დღეც. დღეც. დღე მოხვალ გაგრილდები, დაჯდები ნორმალურად მაინც ისაუბრებ რაღაცას. აღარც საუბარი მინდა ამ იმაში რა ქვია. მე ეხლა რა გავლა მინდა და ის არის რა ქვია. რა ქე? რა გავლა გინდა? გავიაროთ თქვა იქით გადავიდეთ თქვა. მაგრამ ცხელ არას გადახვალ და სად ადი? იქით ლოჭინის მხარეს. სადაც არ ყოფილიყო. ან ზევით ტყეში ავიდეთ თქვა. დილით უნდა წახვიდე. მაგრამ ცხელა. ო დადე იქ იმა. იცი რო გახვალ და გამოხვალ აღარ იქნება ეს. ერთ ადგილზე რო ხარ ადამიანი უფრო ცხელი. ახლა ეს სახე რომ არ ქნა. მასზე ნეტარ წამესვა. რაზე? არა აი აი ჯერ ეგეთი ახლა გადავეჩვე მაკიაჟს ხარ ხო იმდენად ხშირად არ ვიკეთებ. ადრე ხო ვიკეთებდი. მაგრამ აი ეხლა რაღაცა რატომღაც აღარც ზამთარში ვიკეთებ, აღარც ისე ხშირად არა. გადაჩვეულია უკვე ჩემი კანი და და აი მასაც ზაფხულში მას რო წავისვა, აი რაღაცა მე თითქოს დამძიმებული ხარ. დამძიმებული კი არა, აი კანი თითქოს აღარ მისუნთქავს. თითქოს კიდე იმას რო წაისვან ხოლმე რა ქვია. ტონალურს და სიცხეში რო გავლენ და ისე რო არ ჩამოღვენტილი. არა კაცო, ტონალურს არ სიცხეში. რა აზრი აქვს? იმის დამცავი უნდა წაისვა, მზის დამცავი კი, მაგრამ არა გვაქვს ჩვენ. მზისგან დამცავი კარგია. აი, სადაც ის არა გიჩანს, რა ქვია. სადაც კანი გიჩანს, იქ უნდა წაისვა, სახეზე უნდა წაისვა, ხელებზე. ხო. სახეზე რო წაისვა, თავისთავად ხელებზეც გადაიტან. ისე კარგი კი იქნება ისა რა ქვია. ზამთარშიც უნდა წაისვა თორემ. ზამთარში რად გინდა? არა, ისვავენ ხალხი. დაჟე ზამთარშიც უნდა კანის დაცვა. ზამთარში ვერ დაგწვავს მზე კაცო. მზე საერთოდ არ არის ხოლმე. არა, ვერ დაგწვავს, მაგრამ აუ ნეტა ზამთარს მაინც მოთხოვა სახალხზე თვის. აი მე რა კაი მინდა. აუ ამ ახალი წლისთვის მოთხოვს ნეტა რა მინდა. აუ რა კარგი იქნება. ალბათ ავინაზღაურებ მთელი ზაფხულის სიცხეს. ზუგარით ვიქნები. ჰა. ქე ვიძახოდით ხარ ხო მოგბეზრდა ეს წვიმები და ვაიმე არ მინდა. ეგ იცები რომ გაწვიმდეს თუ არ დავდგე შუა წვიმაში. შუა ტრასაზე გავალ და დავდგები გიჟი. ვიცეკვებ ვიცეკვებ, ხო. ოღონდ ცოტა ტემპერატურა დაიკროს ახლა წვიმაში კი არის ხოლმე, მაგრამ ტემპერატურა რა აზრი აქვს თბილია და ტემპერატურა რომ დაიკროს. გებიცებით ხალხო თუ არ გავიდე და დავდგე წვიმაში. აღარ მინდა ეს სიცხე რა, არ მინდა. არ მინდა ეს სიგრილები. არ უნდათ ეს ზაფხული რო ამოიღონ. ის ამოიღეს, რა ქვია. შემოდგომა და გაზაფხული და ზაფხული ამოიღოთ ხო შეიძლება. რა დღეს რა რიცხვია? 14. აუ. აი მე ხوار რა წავალ იქით. ხვალე წასასვლელი ვარ ხალხო. მეც. Help me ხალხო. აი მე რა გადავა იქით ნუ ვაიმე. წინასწარ გული მიბოდება. ტუკ-ტუკი მესაჭიროება? რა? ხვალ. ტუკ-ტუკი მინდა ბებო. დაბადების დღეზე მიყიდე რა. რა არის? ტუკ-ტუკი მიყიდე. რა? რა არის? რა არის ტუკ-ტუკი? ტრანსპორტია. აჰა. მე კი ნუ მეუბნები, იყიდო შენ იყიდე. მე რა უნდა ხა უნდა გიყიდო? ფულები შენ არ გაქვს. ვინ მომაშავა ფულები? დაბადების დღეს საჩუქარი არ უნდა მიყიდო? ჯერ მოვიდეს დაბადების დღემდე მიმაღწევიე. მოვა რაღა ორი თვე გადარჩა. მოვიდე მახსოვს. აღარც დარჩა ორი თვე. აღარც დარჩა, ხო. დაბადების დღე მოდის 4 სექტემბერს ჩემი. რიგი დამტარი. ჩემი დაბადების დღე მოდის, რა უნდა მიყიდო? მომეცი ფული და გიყიდე. ვერ მოვყიდი. ვინ მომაშავა ფულები? ე ნახეთ ხალხო. დავიმახსოვრებ. მე ვიმახსოვრებ ყველაფერს, აი აქ არის. და აქაც რა თქმა უნდა. გალავანში. ტელეგრამში ვნახავ ყველაფერს. აი აქ. შენ კიდე ამ თათრის კაბას სად ნახულობ ხოლმე და შარვას კიდე? ჰა? რანაირია, გაიხადე რანაირი გაიხადე არ ჩაიცვა. მერე მაგით უნდა დაიბანო, იმასგან ჩაიცვა. რანაირია რა? ასეთი. არ მოსდის. მე განჩურებულია უშნოდ რა არის? შენც რა ზეინები გაგი კაბა რა? არ მოგდის და იმიტომ. ხო. არ მოგდის აბა რომ მოგდიოდეს ხო ჩავიწერდი აბა. არ მოგდის, ვიცი რომ არ მოგდის. მე გაიხადე რა ჩაიცვი. მე რა გაყვირებს რა? რა არ გაყვირებს, არჩელა არ მოგდის, არ მოგდის, რო არ მოგდის მე ვიცი. მერე რო არ მოგდის რა? რო არ იკვირო არ შეგიძლია ნელი? რო არ მოგდის არ უნდა ჩაიცვა შე კაბა. რე გაგაკანჩურებული მიწა ვიდრე. ისე ეგეთი კაბები მოდაშია წინა წეული და უკვე დავარ. კი, მოდაში. კი. ამაში მოდაში ყველანაირი კაბა არის, გვერდზე საწეულიც კი არის. წინა გაკანჩურებული რო. წეღანა ბიჭმა ილაპარაკა, ახალგაზრდა ბიჭი იყო მაგ ტელეფონში. მე ვახლა შეიძლება ბევრი ვიღაცას რაღაცას დამიწერსო. მაგრამ გოგოებს ეუბნებოდა, ახლა ჩაცმულიო, ხო? ახლა რაც ჩაცმულობა არის, ხო ესე არ უნდა იცვამდეთაო. ბევრი ბიჭებიო ახლაო, მაგალითო თქვენი ის მოწონთო, ის რა ქვია, როგორ ვთქვა? ჩაცმულობა. ჩაცმულობა კი არა, აი ტანი ისი ისინი, მაგრამ მერე წაგიყვანს ცოლად, მერე კიდე ის ისახება გაგანებებენ თავს. ახალგაზრდა ბიჭი ლაპარაკობდა იმ ტელეფონში. შენ გირჩევია ვიღაცა ხარ შენ თავს მიხედე თქო, სანამ ვიღაცა არ მიგაჩუმებს მადა. არავინაც არ მიაჩუმებს. ხო, არ მიაჩუმებენ, კი. ეგ არავის საქმე არა ვინ როგორ ჩაიცვა. ყველამ თავის თავს მიხვედეთ ჯობი, მიხედოს ჯობია. სწორი ილაპარაკა სულ დატიროდა ხვალ. ძალიან კარგად. ვიდეო არ იყოს ჩართული ვიტყოდი რაღაცას. კაი, რა უნდა თქვა რა, სწორი ახლანდელი ჩაცმულობა აბა. გატიტულებული ყველა თავის ნიფხავს მიხედოს თქო რა. ზაფხულში ვერავინ ვერ ამოიხუთება ამ სიცხეში მაგათი გულისთვის. ყველა თავის საქმის, არავის საქმე არ არის ვინ რას ჩაიცვავს კაცო. ყველას თავის საქმე იცის. მაგიტომ არის ყველამ თავის ნიფხავს უნდა მიხედოს. რაც ყველაზე მეტად მეჯავება. ძალიან მშვენიერი ჩაცმულობა აქვთ. იმის როგორ უნდა ისე იცვავს. უფრო რო გაიხადონ უკეთესი იქნება სიცხეში. რატო არ იხდი მე? გავიხდი ცოტა ხანში. არა მართლაც არა ზოგი მართლა არა სასიამოვნოდ ნაცვიად, მაგრამ რა საზამთროა, ჩვენი საქმე არ არის. ეგეც არა სასიამოვნოა. რომ სხვა იმას აკონტროლებ, არავის არ ასიამოვნებს. ხო, არა. ხო, ეგ უარესი არასასიამოვნოა კიდე. არავის საქმე არა იმ დროს ჩაიჭრას, რა დროს გაიყენეს. მართლა. ყველა საქმეში ვცხვირებ ხო? დაუწერენ ვიღაცეები. კი. ლანძღვები ბევრი წამოვა. ლანძღვა ერთი კალქა და. მარტო გოგოები კი არ ლანძღავენ, ბიჭებიც ლანძღავენ ხოლმე მერე. ბიჭებიც ლანძღვაზე გადადიან. მაგის ლაპარაკი ბევრს არ მოსწონს, მაგრამ. მაგას თავდავანებო ჩვენ არ გვეკითხება მაგი რას ითვლის, მაგრამ არავის საქმეში არ უნდა ჩაირიე. ხო და მაგას ვიძახი. არ უნდა ჩაყო სხვის საქმეში თავი. ტყუილა კი არ არიან თქვენი, შენ ნიფხავს მიხედე, ხო? მართალია. თუ კარგს ვერაფერს ამბობ, საერთოდ გაჭური, რომ ნუ არაფერს იტყვი. მართალია. მართალია. გინდა ჩაიცვამ და გინდა ნუ ჩაიცვამ, ეს ხელა რა. ისიც არ არის კარგი. ბიჭები რო წამოხდილი შორტებით რო დადიან გარეთ და მთელი ყველაფერი უჩანთ. არ არის ისიც კარგი, არ მომწონს. უნდა ვილაპარაკოთ. რაც მეჯავრება წამოხდილი შორტები მე არ მიყვარს. კაცები. კაცებს რო აცვიათ, ხო? არც ეგ არ არის კარგი. დაჯდებიან მერე, გადაიდენენ ფეხზე ფეხს და ყველაფერი უჩანთ. ბაყვები. გეგონება ისინი მყავთ მე. ბრიჯიტ ბარდო. ერთი არაბილობა აქვს. ერთი არაბილობა. აი, რა არ შეიძლება. ერთი რა უბრალოდ არავის საქმე არ არის ის როგორ უნდა ისე ჩაიცვამ. არ გინდა ნუ ჩაიცვამ, ნუ რა ვიცი, ნუ აპისებინებ. გინდა ჭამა იყოს, გინდა ჩაცმა იყოს და გინდა. თავის საქმესა ეგრე უნდა და ეგრე აკეთებს კაცო, მე რა მეკითხე. რა ჩემი საქმეა ახლა სხვის სიგულისთვის რომ იმას აქ რა თავი გავილანწო, ხო? ხო, რა ვიცი. ვინ არ მეკითხება, ვინ არ ჩაიცვამს? ის მოვიკითხოთ, რომ არაულია ცხოვრება. არაული ცხოვრება რო არის, ის მასე ჩავწეროთ ისინი რა ქვია. ვიდეოები არა თუ ვიდეოები და ისინი კიდე. კომენტარები მაგაზე გავაკეთოთ. ხო, არა თუ ისა ხან რა ინგრევა და ხან რა ილეწება. მაგაზე თუ აღარ მინდა ეხლა ვიდეოში ლაპარაკი. რაც დღეს ხდება. ჩაცმულობაზე აღარ არის პრობლემა, რა ვიცი. ადრეც ეცვათ ეგეთ შორტები, მე რა ვიცი. უარესი. ყველას მამიდა გამოვა კაციც, ქალი. კაციც ჭორი კანა გახდა, ქალიც ჭორი კანა გახდა. კაცის ქალმა ხო შეიძლება იჭორაოს თქვას რაღაცა. კაცისგან ჭორაობა რა უბედურება არის. კაცისგან მიჭავრებ ყველაზე მეტად ჭორაობა. ქალმა ჯანდაბა შეიძლება იჭორაოს. კაცი კაცო. არიან გიო. უნდა და იმას აქნა რა ქვია, გამოაბა ცხენზე და იქვე ახოხია რომ ის. ცხენზე გამაბმა კი არა ისეც კარგად ახოხია. არიან ეგეთი კატეგორია. რომ კაცი უფრო გადაგვარდა სამყარო. ზოგი რო იტყვის გადაგვარდა სამყარო. მართლა. ზოგადად ჭორიკანა ადამიანებს ვერ ვიტან. მე არც ქალზე არც ქალზე არ მიყვარს ჭორაობა. ვაიმე. ეგ არავის საქმე არ არის ვიღაც გააკეთებს. ხო. შენ თავს მოხედა. აი რაც ჩაცმულობაზეა საუბარი, ჩაცმულობაზე და მემზე აღარ უნდა ილაპარაკო უკვე ისეთი რაღაცეები ხდება დღეს. აღარ გინდა საუბარი და აღარ გინდა გავრცელება თორემ. მე რა ვიცი. რა ხალხმა სულ გასული და ეს ჰეითერები მივივლენ ახლა ვინ არის მე და ვინ იყო იმის? ინტერნეტში ქუჩის გამოკითხვებია ხოლმე. რაც კი მე იცოდი. კი ახლა მართლა სასიამოვნო არ არის წამოხდილი ზედმეტად. ტიკტოკში ერთი გოგო არის ხოლმე და ქუჩაში ატარებს იმებს. რა ქვია? გამოკითხვებს. ხო და რაღაც ინტერვიუს იღებდა ვიღაცისგან, ხო და ვიღაცა კაცმა გაიარა, ბიჭმა გაიარა, 30 წლამდე ბიჭი იქნება, უფრო დიდი შეიძლება. და ისავ რა ქვია. გმოდი აქ სალაპარაკო. საქმის გარჩევა დაუწყო. ეგ კაცია, კაცს რო საქმის გარჩევა დაუწყებს, ეგ კაცია? კაცი კი არა, არაფერი არ არის. ეგეთ კაცებს მე კაცებს არ ვეძახი. შენ ისეთო, შენ ასეთო. აუ ჩემებიათ, ერთი სიტყვა უსწავლიათ, ლიბერალი უსწავლიათ, ერთი სიტყვა მხოლოდ. აუ ჩემებიათ. ყველა იმას გაიძახის. რა უაზრობაა რა. მოკლედ. ერთი ორი ღერი სიტყვა ისწავლეთ და რინასაც ხარჯავენ კაცო. ჰა. ერთი სიტყვა უსწავლიათ მხოლოდ მასაც ცოტა ვისმენთ. არც საითკენ მიიქარებ საქართველო? არც არაფერი არ უნდა. საითკენ მიექარები საქართველო, ვის ხელში ხარ, ჰა? სიკეთე და სიმშვიდე უნდა იცოდე და უფალს უნდა შესთხოვო თუ არ. არა თუ სხვის ჩაცმულობაზე და სხვის საქმეზე კი არ უნდა იმას ხო, უფალს უნდა თხოვო დღე და ღამე რომ გაგითენდეს მშვიდობით და დაგიღამდეს მშვიდობით. ისიც არ არის მოსაწონი ბიჭებს რომ ზღვის პირზე ტატუები აქვთ ლამის. რა ვიცი, თვალებში ტატუები დაიხატო. დახატულები რო არ აქ. ხო, არ არის. არც იქ არ არის კარგი. მოსიარულე ის რო არის აქ მუზეუმი. ზომბი. მოსიარული მუზეუმი რო აქვს ნახატები რო აქვს. ზომბს აგავ არ არ გვაქვს. რა ქნა? მცირე გაცივდება სიცოცხლეს რო ისხამს. გაცივდეს მე. ხوار წყლის ტყია, ხوار წყალი რო არ მოვიდეს. აუ რა. კეც მოკლე მეთქი გიორგი დასალევი წყალიც აღარ გვიქნება. მარტო ეგ კი არა, იმაზე ვარ წასასვლელი ხვალე იმ სიცხეში რაც ვარ. დენიც გადასახადელი გვაქვს. მე წამოვა ხვალ. ემა წავა იქით. აი მართლა უნდა გაიხადო და უნდა წახვიდე ისე. მართლა უნდა გაიხადო სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ისე ცხედა. გახდაც არ გიშვერის. რა ქნა, მაგრამ მართლა სერიოზულად სიცხეა. ყოველ წუთას უნდა აქ იყო აბაზანაში. იქ უნდა ჩაწვე. აბაზანაში უნდა იყო. ხო. ნაუშში უნდა ჩავდარ ხოლმე. მე არა გუხაო. კარგა ხანი იყო. ყოველ წელს ვყიდულობ აუზს და აუზს კი არა ტელეფონსაც ვერ ვყიდულობ მგონი. აბა მართლა საშინელება ხდება რა. რა ახლა ჩამოიგრა, საღამოზე ჩამოიგრა და ისა. მე რა ვიცი დედა. ახლა გამოვაცადე, ჩართე ტელევიზორი და ეგ დაკვრდა. მეთქი რა ხდება? იმ დღეს კიდე აეროპორტში იყო, თბილისის აეროპორტში ევაკუაცია. რისი? რატო? ბომბზე იყო შეტყობინებული. ცრუ განგაში აღმოჩნდა. კიდევ კარგი. მე შეიძლება ქეც იყოს რა. შეიძლება იყო კიდეც, რაც გაიგებ. იყოს კიდეც. ხო. ეგ ცრუ რახან თქვეს, მერე კიდე სიმართლეს დააკეთებ. მოლებშიც რამდენჯერ იმასაკეს. ხო. არ ვიცი რა. აი რას გეფიცებით ხალხო, რაც ნაცინაც ვარ მეტყველებიან იმას, რა ქვია, გოგამანია თუ ენა უნდა ამოაკლი იმას. ტვინი უნდა ამოაცოლო, იქნებ აღარ ნახავს. რაც ნაცინას არ მეტყველები, ყველაფერი ხდება. აი ეხლა უკვირდები, ადრე არ მჯეროდა. ეხლა და ეხლა უკვირდები. რაც თქვა ყველაფერი ხდება. ომი იქნებაო. რადიაცია წამოვაო იმას, გაფეთქდება ის. კიდე? კი, აფეთქებენ. იმიტომ რომ ის არ ჩერდება ისრაელი. ეხლა ღაზა დაარტყა ისრაელი. ღაზას დაარტყა? მე რა მადორს რა? რა უნდა? რა უნდა და იცი რა უნდა? რა უნდა და საერთოდ ისრაელი რო აღარ იყოს, გაქრეს. ეგ უნდა. მეტი არაფერი ამას. რასაც ეძებს იპოვებს კიდეც. უბრალოდ ადამიანები ვეწირებით ხოლმე რა. მართალია, აი მართლა აი სამი-ოთხი წელი დასჭირდება რომ სრულიად გავწმინდოთ, გაიწმინდოს. და ბოლოს იმასაც აყოლებს, რომ იმედი არ ახდება ეს ყველაფერი. რაღა იმედი არ ახდება, ყველაფერი ახდა და. მე აღარ უნდა თქვას, იცი? ჰა? კომენტარებიც გათიშული აქვს რო აღარ გათიშული აქვს, რომ იმას აშვებოდნენ, რა ქვია. ნუღა ამბობმა იწვე. ხო რა. მაგრამ რო არ თქვას უფლება არ აქვს ეტყობა. ტყის ხანძრების საშიშროება იქნებაო. თურქეთი იწვის და თურქეთი უკვე იწვის, საქართველოშიც არის. მაგან მაგან დაწერა. აუ ამ თურქეთს რა დაემართა, ყოველ წელს ესეთი ამბავია. მე იმაში საბერძნეთში ვქარ. ყოველ წელს ესეთი ამბავია. კიდე არაფერი უნდა მოხდეს წელიწადს. ისეთი სიცხეებია, რომ უკვე ერთი ისიც რო ნახოს, რა ქვია, აი დაგდებული ბოთლი, შუშის ბოთლი, ისიც იმას აშვებენ. აჩენს. აჩენს. ეგ სისხლმა რომ დაგდებული ბოთლის ნამსხვრევი ნახოს, ისიც აჩენს. ამხელა ბოთლისგან შეიძლება ნამსხვრევისგან ამხელა მასშტაბის ცეცხლი შეიძლება გაჩნდეს. ხანძარი ხდება ძალიან დიდი. უზომო ის არის გიორგი. ორგანიზმში ხო საერთოდ ისა გვაქვს, ხანძარი გვაქვს ისეთი, რომ ვერ ვუდგამთ. გაფეთქებაა ჩემ ორგანიზმში ყველასთან. ყველას ორგანიზმში. აი მე ისე ცხელა რომ უკვე აღარ გაუსაძლისია რა. მართლა გაუსაძლისია. ალბათ ვენტილატორიც რო არ გქონდეს, რა ვიცი რა იქნება. ცოტა ეს გასვუდგმულებს რაღაცნაირად. ცოტა მაინც და წყალი და კიდე წყლის გადავლება. გადავლება დაბანა. ხო, აი ცოტა რაღაცა იმაშვებ. გეფიცები გიორგი, აი ამ სამი ოთახის მილაგებას რა უნდა? სამი ოთახი წამში. აი მე რო დავიწყებ დალაგებას, წამომობდისო. ქარია გიო? არა გაქრა. ქარია. არ არის ქარი, თვითმფრინავი მოდის. აი ნიავი ამოვიდა გონი და გვეშვერა. არანაირი ნიავი არ არის, აგერ მევზივარ. ხო ნიავი რაღაცა შხლიანი მომესმა მე ნიავი მიგონა გამეყარა. ნეტა ქარი ამოვარდეს, შენს პირში რა ქარი, ნეტა ამოვარდეს ნიავი. ცოტა ამოისუნთქა. ცოტა ისე ძლიერი კი არა, ცოტა ნორმალური ქარი. არ გვინდა რა ძურა, თუ დამამტვრია ქე რაღაც მინდა ნაი. სიცხედ მეყოფა კიდე და კიდე იქ დამტვრევაღა მინდა. აი წინა წამოვარდა. რეაქცია არა. არა, თბილი მოდის ამით. თბილი აერი მოაქვს, უბრალოდ, მეტი არაფერი. უბრალოდ გული არ გიღონდება რა. კიდე კაი კარგად გვიძლევს გულის ის რა ქვია. ორგანიზმი, აი მართლა სერიოზულად ძლიერი ორგანიზმი გვაქვს იმან, რა ქვია. აი მამა გაბრიელის ის წავიკითხე იმაში, რა ქვია, ტელეფონში ხალხო ვინც უსტებიაო გაიყვანაო მამა გაბრიელმაო და ჩემ გაიყვანა. აი მაღაზიაში რო ჩახვალ და იმას ისა რა ქვია, რო ყიდულობ ყველაფერს. წყალი ხო შეიძლება რომ პატარა ბოთლი მაინც იყიდო. არა. ძვირია ხალხო, კატასტროფა ფასი არის. აი ამ ხელა ბოთლი. მე მაგალითად ვერ ვყიდულობ ბოთლს. ერთს მოიყუდებ, დალევ აღარ არის და ფული კიდე წასული. ხო. მე და იმას გამოიღებ ის თბება. ცივი. ხო. ეს ჯანდაბა არის შემოსული. მე ხო როგორ შემოვიდა რა ვიცი. 905-ში დამაჯდა მე რა ვიცი. როგორ მოხვდა წელს ის რაღაცა ჭ შვებოდა აღარ შვება. როგორ არ შვებოდა დილას? ნუ დილას არ გამიგონია და გუშინ იყო. გუშინ იყო გავიგონე ხო? კი თუ წავიდა. ეგეც წავიდა ალბათ სიცხე არის და აღარ შეუძლია ჭრიჭინიც აღარ შეუძლია. მე ღამის ჭრიჭინები რო არიან ხოლმე რა სასიამოვნო ხმაა. და მაგას რო ცუდი ხარ. ციკადა არის. კი არა, რამხელა არის მაინც. იმას ამბობს მახის. სამციფარები რო არიან, მაგის ერთ-ერთი სახეობა. სამწიფებო. სამწიფო ველა რო არის? ხო. ჭიჭინა ციკადას ეძახიან. ჭიჭინა, ჭიჭინა და ჭი მათი არ შემიდებთ ხალხო ისინი რა ქვია მაზები თორე ისეთ ჩადანება ღმერთმანი რომ ეს წყალივით გახდება. ხო. ჩემ იმას კიდე რა ქვია ის იმას ერთი პირველ 19 იანვარ და გადარჩა იმით 2026 წლის ვადა. 19 იანვარამდე მეტი აღარ. რა ისუნია გიორგი? ალოესი, ალოესი თქო ალოესი. აი ეს ისე დადო გადანება. წყალი იქნება ცარი იმა. მოდის რა საკეთებ. აქ მე მასა კაი სუნია კაცო. მაგის სუნი არ მომწონს მე. ქოქოსის სუნს მომწონს. ამისი ვაიმე ამას რა კაი სუნი აქვს. ვაიმე ძაფრის სუნი აქვს ამას კარგი. ივ როშეს. ივ როშე. რა ვიცი მე. ლოკო კინოს ალბომი. რო ჩვენი აწერია? ეწერება ცოტა. ანტი-ეიჯის არის აქ კრემი. ანტი-ეიჯ კრემია დღის. ხო. ყველა ტიპის კანისთვის არის. დღის კრემია? რა ის რატო აღარ ჩამოიარა რა ჯანი რო ქვია იმ იკაც რა ქვია? აბა რა ქვია სახელი? სუნს. ხო. არ წერია რა ვიცი ის. წესით იმისი თუა სნეილი უნდა ეწეროს. სნეილი უნდა ეწეროს ეს. მე მგონი ეს იმისია. არ წერია. ლიმნის. ა? ლიმნის ექსტრაქტია. სუნი ისეთი აქვს. შეიძლება. აი უყურე. უყურე გია. აი ცივი სუნი აქვს ლიმონს. ლიმონის კი არა. იმისი რა ქვია. ბერგამოტის სუნი უფრო აქვს. რაღაცა ციტრუსოვანი ხელისწუმია. მე რა ეწერება? წვრილად აწერია მე, ფრანგულად აწერია კიდე. თან ციცური? არა, საერთოდ მაზი, კაი მაზი კაია. რაფერს კარგად უღარებ. თვალები მეწვის. ოფლისგან დაივისვე. ოფლისგან კი არა. აბა. რატომ ეწვის იცი? ის მას რო ვისვამ ხოლმე თმის მიყავს. თვალში გამოვისვი და თვალში მომხვდა თმა. წასმისას. ამ წარა ეწვავს თან. არა და თმისთვის კარგია, ეფექტურია. მე კიდე ის წავსვი. ბალზამი? კონდიციონერი მთის. აგრილებს თითქოს თან. კაი სუნი მაქვს. მაგას მართლა კაი სუნი. თან აჯანსაღებს თმას რაღაც. კი. მოგიხდა ხო? ის უფრო უკეთესი იყო თუ ეს. ის ჯობდა. მაგრამ ისეც კარგია სხვათა შორის. არა, კაი. ეს არის ლიღამი და ის არის კარაქი. ბევრი მიწერს ხოლმე ესე რომ მაქვს ხოლმე თმები. რა სხვა რო და არაფერს არ ვიყენებ. ისეც. პრიალა თმები. პრიალა და ხასხასაფერი რო აქვს. არაფერს არ ვიყენებ. არც შეღებილი არ არის. თვითონ მაქვს ეგეთი ფერის თმები. ეგეთი ფერის თმა თვითონ აქვს. არც შეღებილი არ არის. სულ ვერ იღებო გიორგი მაგ ფერზე მაინც ვერ დაისვა. შეღებილი რო იყოს რატო უნდა თქვათ ტყუილი? არ არის შეღებილი ხალხო. ტყუილი რატო უნდა თქვა? გოგის მოკლე ფეხები აქვს. გრძელი ცხვირიც. პინოქიოს. და წყალი ვერ ასწევს გაციებას ისეთ რაში ვართ. იმდენი წყალი დავლიე დღეცა რომ რო დავდივარ წყალი ჭყაპულობს მუცელში. გავიაროთ მერე გიო. ხო. ვიაროთ. აი ესე გავიაროთ, წავიდეთ დავატყდეთ ქურუმი და მივიდეთ, მოვიდეთ და და შუა ვაიმე დედა უშივე ხა და მაგობას ასაცილელი. აუ რო შემოვარდათ რა მოხდება მეორე შალვ პარასკევს? შემოუვარდათ. აბა ათხოვებდნენ. აგინა. რა კოხტათ აგინა? რა გემრიელად აგინა? კახელებმა პირდაპირ გემრიელი გინება იციან რაღაც რა. ქალმაც და კაცმაც. ჰა? ქალმაც და კაცმაც. ხო, გემრიელი. ყველა შუბლში ხვდება. ის იყო სასაცილო ტუალეტიდან რომ გაჭეჩილი გამოვიდა. ბოლოს და ბოლოს შენ ეს ჭეჩმანეტა. მე რა ვიცი რა. არა ერთმან მეორე მაღარაა ჩანს. აღარ შედიან ალბათ. ჭეჩმანე. ვარდომი იქით აფეთქა ამან ამათ მოგელა მაქეთ. ვარდომ დინამიტე ჩააგდო. იმან დინამიტი ჩააგდო ხო? აბა დინამიტი რა თუ რა ტუალეტში. დაეტოვებინა სახლში. არ რაზე მოუკიდავ ეგ სიგარეტს გაუკიდევ და ის მას მოეკიდეო. სიგარეტი ხო არ ეგონა შემთხვევით გაუკიდე. დიდა ამიც. ეს სახაცლოს აფეთქებლები რო ამხელები რო ხო იცდები. სიგარეტს მაგალითად იმას რომ მოუკიდე და ფეხში ჩაიგდებ. რო აფეთქდები. ხო. ალბათ გაგაძრობს თვალსახეს. ეს ჯერ რო არ დაგწეროს ადამიანს რომ აგახლე მთელი თავი. აგახეს პირდაპირ. აგაგლე. მთლიანად თუ არა ნახევარი მაინც, ნახევარ სახეს მაინც აგახევს. აგახევს სახეს უტყუილა კი არა ნათქვამი. და კიდე დაგი. დაგინიავებ ხო? ხო. აი დანიავება. დაგინიავებ. ესე იგი გბეგვავ რა. აგახევ სახეს და დაგინიავებ ხო? არა. ის არის რა, პრაიმ ჰაუსი რო გადიოდა. კოსტა სანიკიძე იძახოდა ხოლმე რაღაც. რაღაცას ეჭხუბება და დაგინიავებდა. პრაიმ ჰაუსი? ხო. პრაიმ ჰაუსი რომელიღა? უფ, რაღაც სახლში რო იყვნენ გოგოები და ბიჭები. აა, ხო. ღამე რო გადიოდა. ხო. უაზრო გადაცემა რო იყო. არ იყო უაზრო სხვათა შორის. საინტერესო იყო. კი რა ვიცი, მე თითქოს არ მოვიმოჯობე მე. ისე ხალხი უყურებდა ბევრი. კი. მსოფლიოში რეიტინგების ლიდერია ეგ ლეიტ შოუ. ხო. ხო. პრაიმ ჰაუსი. აგახევა. ცოტა ხანი და წავიდეთ. რომელზე ვარ? 46-ზე. ნუ რა ერთ საათზე აღარ მინდა ხოლმე რომ ავიდეს რაც ნელად იტვირთე რა. ხო რა, აღარ გინდა ისე პრინციპში ეყოფა გიორგი. ცოტა ხანი ვიყოთ კაცო ჯერათ რა. გავქუსლოთ იქ გარეთ. ესე ხო არ ჯობია რომ წავიდეთ. წავიდეთ ხო, გარეთ გავიდეთ. წავიდეთ, ჯობია. დიდი ვიდეო ძნელსაყურებელია ხალხისთვისაც რა. ამ სიცხეში ამხელა ვიდეო. არა მარტო საყურებელი ისიც. მასატვირთიც. ხო, მოსაბეზრებელიც არის. პატარა კომპაქტურია. ვიდეო მუშაობა. აჩქარო და უნდა აჩქარო მაშინ ვიდეო რა ქვია, ერთ საათიანი რო არის რა. აჩქარო და ხარისხი ისედაც აკვდე რა. ისედაც არა აქვს ნორმალური ხარისხი. ჩემ ტელეფონი შესაერთებელია კოსტა რა, მე შევუერთებ. ჩემია ჯერ შესაერთებელი. ჩემი როდის დაიტენება შე კაცო? მალე რანაირად შენი გვიან იტენება. გვიან იტენება, იმიტომ რომ ცხელდება ხოლმე სატენი და მაგიტო. კიდე კარგად არის ორ ტელეფონს ტენის ერთად. იცი რა, ტელეფონს რო ყიდულობ, ხო? ერთი სატენი ხო თვითონ მოყვა რა. და ერთი კიდე ის ცალკე უნდა იყიდო. შენს არ მოყვა. მოყვა ის მოყვა. კაბელი მოყვა მარტო. კაბელი, ახლა მარტო კაბელები მოყვება. ახლა კაბელები მოყვება. ის არ მოყვება, ის ისე უნდა იყიდო თავი. კაბელი მოყვა. ჩვენ არ ვიყიდეთ 150. თავი 130 მივეცით თავში. 130, ხო. თავი, თავი. მარტო თავში მივეცით 150, მერე ტელეფონში რა გინდა? ვარგა? რა ვარგა? ჩვენ ახლა ქერაზე ეგ ჩემი ბრალია. იმ მაღაზიაში თვითონ არ უნდა მეყიდა მაგ მაღაზიაში. ზუმერში უნდა შევსულიყავ ისევე. რეკლამა არ არის ხალხო. ზუმერში რა ტელეფონებიც მიყიდია, ყველაფერი კარგად მუშაობს. თუ მართლა ისე არ დაძველდა, რა ქვია, რო აღარ აღარაფრის თავი აღარ აქვს, ყველაფერი კარგად მუშაობს. ან უნდა მეყიდო ცოტა დიდიმიანი, რა ქვია. და ველოდებოდი ბარემ. 16 მეყიდა, რაღაც მაგას ვყიდულობდი. აგვისტოში ეს ვიყიდე და სექტემბერში 16 უნდა გამოსულიყო. და Pro Max ვიყიდი ბარემ. გამოვიდა. აგვისტოში გითავდება ერთი წელი, ხო? ჰა? აგვისტოში ერთი წელი. 2028 წლის აგვისტოში მთავრდება, ხო. ერთი წელი, ხო, ახლა. ეხლა გითავდება დედა. ეხლა? ეხლა აგვისტოში, ხო. მე მგონი იცი რატო გააკეთეს 4 წელზე? მე ეგეთი დასკვნა გამოვიტანე. რატო? მაღაზიამაც დაამატა იქ პროცენტი. ხო, მაღაზიაც ამატებს აბა. ისე კი ვინ არ ისე არ არის. მერე რო შედიხარ მაღაზიაში, ხო? ხო უნდა გითხრან რომ მაღაზიასაც პროცენტი ემატება, ხო? ხო უნდა გითხრან. მე მერე და მეხსიერება რა მალე რა მალეა მოწვა. მალე იწურება ხო? მან კიდე თვითონ ოფიციალური საიტიდან უნდა გამოიწერო. უკეთესია. აი ხალხო, ეს Android-ი რითიც ვიღებ ეხლა? იმდენად არ ხურდება, რომ ეს არ ხელი დაგვწეს. ხელი ვეღარ მოვ. ეს iPhone-ი კიდე თუ ცოტა ხანი დიდი ხანი გიჭირავს, ისე ხურდება, ხელს ვეღარ მოკიდებ ხალხო. ხო, ხურდება იქ. მით უმეტეს იმ ქეისში თუ ქეისში თუ დევს. ქეისში არ უნდა ჩადო საერთოდ, ახურებს ტელეფონს. ამ სიცხეში რა ხურდება გიორგი? კიდე კაი, კიდე კარგად მუშაობს ყველაფერი რა. გადახურებულია ყველაფერი. წავედი ახლა ხალხო დაგემშვიდობებით. აბა ჰედა აბა ჰო. მომავალ ვიდეომდე. ბაი. აბა ჰედა აბა ჰო. კარგი საღამო. კარგად. ბაი.